შეიძლება რაღაცა დააკვდათ საარჩევნო კამპანიას ისევ და ისევ აი რაც გითხარით კონკრეტულ ადამიანებთან შეხვედრები და ახლა გამოვსწოროთ ამას და დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგად იქნება. ბევრი რაღაც არის გაკეთებაც გვინდა სოციალური პროექტების თვალსაზრისით ძახი თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით ძახი ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება გვინდა ძალიან კარგი იდეები გვაქვს ისევ და ისევ ხაზი უნდა გავუსვა იმას რომ თითოეული მოსახლისთვის ბორჯომში მაცხოვრებლისთვის ასე ვთქვათ მატერიალურ ღირებულების შემოტანი ტურიზმი არის. მაიც მთავარი ბორჯომში ესა. აქ იგვექნება კონკრეტული მუშაობა ამ მიმართულებით, ერთ-ერთი პრიორიტეტული იქნება მუშაობთ იმაზე, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურა ბევრად უფრო კარგად იყოს მოწყობილი ბორჯომში ვიდრე დღეს არის. ას დამატებით ბევრ ტურიზმს მოიზიდავს, ტურისტს მოიზიდავს და ერთი ესეთი მთავარი იდეა გვაქვს კიდევ, ერთ-ერთი ტურისტული სეზონის გაზრდა. თუ რამდენიმე თვე არ ვთქვა ციტყაზე ვიძახით 2-3 თვე ნახევარი, მინდა რომ ეს სეზონი ტურისტული გაიზარდოს და უფრო ასე ვთქვათ ვადაში დიდი გახდეს.